გამარჯობათ. მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე ვარ. აგერ უკვე რამდენი ათეული წელია ამ სიტყვებს თამამად ვამბობ. დიახ, თამამად. 1988 წლის 8 მარტის შემდეგ. რა თარიღია ეს? ეს არის თარიღი, როცა ჯერ კიდევ მაშინ ბავშმა ხელნაწერი ჟურნალი ფურცლებად აკინძული სახელად ილია გამოუშვა. ეს ხდებოდა რუსთავში. და ვიმეორებ, 1988 წლის 8 მარტს. ჟურნალი ილია რამდენიმე ცალი ქსეროქსზე გადაიბეჭდა და ისე გაიყიდა ჩემს უბანში, ჩემს სამეზობლოში. ილიას მოხვა მოსწავლეთა ხმა, საქართველოს ხმა, არიში და ბოლოს. იმ დროისთვის ყველაზე ცნობილი ხელნაწერი ჟურნალი გულნატები, რომელიც სხვათა შორის ეროვნული მოძრაობის ლიდერებსაც ჰქონდათ ხელთ. ძველად გამსახურდიეს მერაბ კოსტავას, ირაკლი წერეთელს. ეს უკვე 90-იანი წლების დასაწყისი იყო. დიახ, მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე ვარ და 1988 წლიდან ყოველთვის ვცდილობდი. რამდენად გამომდიოდა ეს სხვა თემა, მაგრამ ყოველთვის ვცდილობდი მეთქვა თქვენთვის სიმართლე და მომეყოლა ამბავი, რომელსაც როგორც წესი ან გვიმალავენ, ან შეფერადებულს გვაჩვენებენ, ან გვიყვებიან სხვანაირად. დიახ, მე ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე ვარ, რომელსაც ერთბაშად ჰქონია შემთხვევა ერთ ხელში ფოტოკამერა, მეორეში ავტომატის ჯეროთა. ერთ ხელში სახანძრომილი, მეორე ხელში ფოტოკამერას ჯეროთა. ერთ ხელში მაშველების ხელსაწყო და მეორე ხელში ვიდეოკამერა და მიკროფონი. რატო დაიწყე ეს ყველაფერი? დღევანდელი ჩემი გადაცემა. გადაცემა ორმაგი სახე. დიახ, ჩემზე. ანუ ჟურნალისტ ბესო ჩუბინიძეზე და მის ნამდვილ მონათხრობზე იქნება. მონათხრობზე, რომელიც შეეხება 2017 წლის აგვისტოს მეორე ნახევარში ბორჯომის ხეობაში განვითარებულ მოვლენებს. მოვლენებს, რომელიც ჩემდა სამწუხაროდ და თუმცა არა გასაკვირად საკილიკო, ბევრის საკილიკო თემა გახდა. ეს იყო ბორჯომის ტყის ხანძარი. ჩემს უკან როგორც ხედავთ, ცეცხლის კერა გაძლიერდა, ალბათ გესმით ხმა, ქარიც გაძლიერდა, ჩაჯერობით მოხალისეებიც და მაის ხალხი შტაბი აქ არის, მაშველების შტაბი, ჯერჯერობით რაღაცა ნაწილი უმოქმედოთ ვდგავართ, იმიტომ რომ ინტენსიურად მუშაობს ამ წუთში ორი ვერტფრენი, მხოლოდ ორი ვერტფრენი, თურქული ვერტფრენები ბოლო ინფორმაციით არ ჩამოსულა და ვარ ვიცი რა, აგიქით კიდე ახალი კერა გაჩნდა, აგერც საში ხედავ ყვამს და რა გითხრათ, გავართ ველოდებით ჩვენ ზათვარც ყველანაირად, უბრალოდ ვართ მხოლოდ ცოცხალი ძალა, აი ეგერ არის ამ ბიჭების ზევით. გავართ ეხლა სადაც გითხარით, ზევით ვართ გაჩერებულები. ვართ უბრალოდ ცოცხალი ძალა, მეტი არაფერი. დავალების შემთხვევაში, როგორც მივხვდი, ალბათ მოგვამარაგებენ შესაბამის საშუალებებით და შესაბამისად რაღაცას ჩვენ ძალასაც გამოიყენებენ, იმიტომ რომ არც ისე სახუმარო სიტუაციაა, როგორც შეიძლება ზოგზოგი ერთები ფეისბუქზე ამბობენ, იმიტომ რომ აი დილი 7 საათიდან აკავარდა ეს კერა, უფრო გაძლიერდა. ეს ცუდია. ყველაფერი ჩვეულებრივად დაიწყო. მე და ჩემი მეგობარი ბესო კვარაცხელია 21 აგვისტოს საღამოსვე შევთანხმდით მეორე დღეს გამთენიისას. დავით კაცარავას ჯგუფს შევერთებოდით და ჩვენი მანქანით ბორჯომის ხეობაში მოხალისის სტატუსით წავსულიყავით. რა თქმა უნდა, მოხალისეობა არ გამორიცხავს ჩემი პირველადი პროფესიის, ჟურნალისტიკის დავიწყებას და ძირითადი საკილიკო თემა, რაც იმ ადამიანებს ჰქონდათ, რომლებიც აი აქ
და ამისთანა კომპიუტერებთან და კლავიატურასთან ისხდნენ და ხშირად სხვას არაფერს აკეთებდნენ, იყო ის, რომ აი ადამიანები, რომლებიც ერთბაშად თან რეკლამას იკეთებენ, თან პიარს იკეთებენ და თან ხანძარს ებძვიან, ეს იყო მათთვის გასაკვირი. სხვათაშორის მე ყველაზე კარგად ვიცი ჩემი უარყოფითი თვისება. ეს თვისება შემდეგში მდგომარეობს. მიზნისკენ მიმავალ გზაზე სამწუხაროდ შემხვედრ ყველა ქეციან ძაღლს და ღორის სტილს, რომელიც ფეხზე ამოცოცებული ცდილობს თავზე ავიდეს, პასუხს ცემ ხოლმე. დიახ, ეს არის უარყოფითი თვისება. რადგან გზად შემხედვარე ყველა ქეციან ყეფარე ძაღლს, ჯოხის მოსაქნევად მოქნეული დრო არ უნდა დაუთმო. მაგრამ არ შემიძლია. არ შემიძლია, რადგან მეგრემ ეს ძაღლი წავა სხვასაც შეუხებს, სხვასაც შეაფერხებს. მერე ეს ღორის სტილი სხვის ფეხზე დაჯდომას და თავზე აცოცებასაც მოინტორებს. და რაოდენ სამწუხაროა, რომ დღევანდელ საქართველოში ამ ხელა მასშტაბის ტრაგედიის დროს ყოლია მსგავსი სახის ქეციანი ძაღლები და ღორის სტილები. მოდი წარმოვიხდი, რადგან ეს არ არის არავითარი შეურაცხყოფელი განცხადება. არც საქილიკო და არც უარყოფით კონტექსტში მოხსენიებული ჩემს მიერ გამოთქმული ფრაზები. არა, ეს უბრალოდ ფაქტის კონსტატაცია. საქართველოს ყოველთვის ყავდა მოღალატენი. იქ ძველ დროშიც, აწყოშიც და ალბათ მომავალშიც ეყოლება. მოღალატეობა სხვადასხვანაირი ფორმა, ფერი და ხარისხი აქვს. თუ თავის დროზე არსებობდა სერგო ორჯონიკიძე, დღეს არსებობს სხვანაირი საქართველოს სხვანაირი მოღალატე. ტროლი, ფეიკი, ქუბერი. კარგად მოგეხსენებათ ამ სიტყვების მნიშვნელობა. სამწუხაროდ დღევანდელ საქართველოში უამრავი მსგავსი ტიპის ფეიკი, ტროლი, ქუბერი აღმოჩნდა, რომელსაც მე ერთი სახელით გიქორებად მოიხსენებ. გიქორები, რომლებიც არაფერს არ აკეთებენ და მხოლოდ სხვისი გაცინვით იკმაყოფილებენ თავს. ასეთი გიქორები 15 ოდე დავთვალე. არ ვიცი ეს ბევრია თუ ცოტა, მაგრამ მე ბევრება იმ ქვეყანაში, სადაც ქართველები ისედაც ცოტანი ვართ. გიქორები, რომლებსაც ჩვენ არ მოგვიწონეს, ჩვენ გულისხმობ ჩემს თავს და სხვათშორის დათო კაცარავასაც, რომლებიც სამწუხაროდ ორადორი ცნობადი, ეგრეთ წოდებული ცნობადი სახეები აღმოჩნდით მონეების ეპიცენტრის პირველ დღეებსა და პირველ საათებში. არ ვიცი, ისინი ალბათ მხოლოდ ჩვენ ხედავდნენ სახეზე, მხოლოდ ჩვენ გვიცნეს და ამიტომ ძირითადი ტალღა წამოვიდა ჩვენსკენ. დარწმუნებულია, ნებისმიერი ცნობადი სხვა სახე რომ ყოფილიყო იქ, მათაც იგივე ვირტუალური ქარცეცხლი დაატყდებოდა თავს. უამრავი ადამიანი არსებობს და მე მინდა იცოდეს საზოგადოება. ისტორიას უნდა დარჩეს თანამედროვე ორჯონიკიძეების, თანამედროვე მოღალატეების, ანუ ფეიკების, კუბერების და ტროლების სახეები. დიახ, ეს ხალხი აი ესენი არიან. ამჯერად მათ დავინდობ იმ გაგებით, რომ მათ სახელსა და გვარებს არ დავასახელებ. მაგრამ ისინი ძირითადად სხვის სახელს და გვარს ამოფარებული ადამიანები არიან. მაგრამ გიმეორებთ, ისინი ძალიან, ძალიან საშიში ადამიანები არიან ქვეყნის მომავლისთვის. გარდა იმისა, რომ ისინი საკუთარ შვილებს ვერასოდეს ვერაფერს ვერ ასწავლიან, აფუჭებენ სხვისი შვილების საქმესაც. დიახ, ჩვენი შვილების მომავალს. მათ უნერგავენ ნიჰილიზმს, ასწავლიან ცინიზმს, უადგილო დაცინვას. ეს ადამიანები არიან ისინი, რომლებიც არიან სამარცხვინონი საკუთარ სამეგობროში, საკუთარ ვირტუალურ სამყაროში. ეს ადამიანები არიან სწორედ ის ღორის სტილები, ფეხზე ამოცოცებული და ის ქეციანი ძაღლები, რომლებიც ყეფით ცდილობენ ქვეყნის განვითარების შეჩერებას. რამდენ სამწუხაროა, რომ ამ სიტყვებს, რასაც ახლა მე ვამბობ, შეურაცხყოფელად არ მივიჩნია. ვიმეორებ, ეს ფაქტის კონსტატაცია. არ უნდა აქცევდეო ყურადღებას მსგავსი ტიპის ცალობით ადამიანებს ირჩევენ, მაგრამ არ შემიძლია. კიდევ ერთხელ გიმეორებ, მე ხედავ საშიშროებას, რადგან ისინი მრავლდებიან. მათ ყავთ მიმდევრები და ისინი ამ გამოვირტუალურებულ სამყაროში ბოლომდე იძირებიან. მათ დაკარგეს ურთიერთობის ყველანაირი ფორმა. იმის მაგივრად, რომ გაეკეთებინათ რამე, ისინი არაკეთებდნენ არაფერს, გარდა ჩვენი დაცინვისა. მე კი წესად მაქ ცხოვრებიდან.
გააკეთე რამე, სჯობს სულ არაფრის კეთებას. გირჩევთ ფუბერებ, ტროლებ, ფეიკ. ანუ ჩემთვის იგივე ღორისტილებო ფეხზე ამოცოცებულა და ქეციანო ძაღლებო გზად ჩვენი ბიზნესკენ მიმავალი რომლებიც ვხედთ. არ გინდათ, შეეშვით. ვერ მოიგებთ ამას, გამიჯერეთ. ეს ასეა. გაიზრდებით და ამას მიხვდებით. რა თქმა უნდა, თუ გაზრდა დაგცალთ. ოცდაორი აგვისტოს დილით მე და ჩემი მეგობარი ბესო კვარაცხელია დილის ეფსაძე შეუერთდით დათო კაცარავას ჯგუფს, მობილურ ჯგუფს და დილის ეფსაძეზე გაუდეთით ბორჯომის ხეობისკენ გზას. მე და ბესო რბილად რომ თქვა ჟურნალისტიკაზე აცილები ვართ და გვიყვარს ჩვენი საქმე. გარდა იმისა რომ ჩვენ შეგვიძლია ვიმეორებ ერთ ხელში სამაშველო ატრიბუტიკა გვეჭიროს, მეორე ხელში შეგვიძლია კამერით ვიმუშაოთ. ეს ძალიან კარგია, მე ვთვლი, რადგან დიახ, მე გარდა იმისა რომ ჟურნალისტი ვარ, დოკუმენტალისტი. მე მავალია და ჩემ თავს 90-იანი წლების დასაწყისში აფხაზეთის ომის დროს მივეცი ვალდებულება რომ ისტორიისთვის შეენახა კადრები. კადრები რომლებიც ყოველთვის ყველაფერს წვეთს პირდაპირი და ირიბი გაგებითაც. დიახ, კადრები, რომელიც ისტორიას რჩება და რომელიც ისტორიას ალაგებს სათავისოდ, ისე როგორც წესია. იმას ვამბობდი, რომ დათო კაცარავას ჯგუფთან ერთად გავემგზავრეთ ბორჯომის ხეობაში დაახლოებით საათნახევრის შემდეგ ჩავედით და პირველი ჩვენი ლოკაცია იყო სოფელი დაბა. არმისული წაღვერამდე მინც ნამყოფი ხართ ამ ხეობაში ყველას გეცოდინებათ ეს ორი სოფელი დაბა, წაღვერი, ცემი და ასე შემდეგ სანამ ბაგურიანამდე ავალ. ხანძრის ძირითადი კერა იყო ამ ლოკაციაზე სოფელ დაბასთან. აქვე იყო გაშლილი штаბი, სადაც ხელმძღვანელობა სამაშველო სამსახურის იყო დაბანაკებული და აქვე ვიყავით ჩვენ დაახლოებით 10-15 მოხალისე. და აი ეს ვიდეო ზუსტად ამ დროს გადავიღე. ეს იყო პირველი ვიდეო, როცა მოხალისეები ვიდექით და ველოდებოდით. ველოდებოდით რას? ხოვნას დახმარების. ოცდაორი აგვისტოს დილით მე და ჩემი მეგობარი ბესო კვარაცხელია დილის ეფსაძე შეუერთდით დათო კაცარავას ჯგუფს, მობილურ ჯგუფს და დილის ეფსაძეზე გაუდეთით ბორჯომის ხეობისკენ გზას. მე და ბესო რბილად რომ თქვა ჟურნალისტიკაზე აცილები ვართ და გვიყვარს ჩვენი საქმე. გარდა იმისა რომ ჩვენ შეგვიძლია ვიმეორებ ერთ ხელში სამაშველო ატრიბუტიკა გვეჭიროს, მეორე ხელში შეგვიძლია კამერით ვიმუშაოთ. ეს ძალიან კარგია, მე ვთვლი, რადგან დიახ, მე გარდა იმისა რომ ჟურნალისტი ვარ, დოკუმენტალისტი. მე მავალია და ჩემ თავს 90-იანი წლების დასაწყისში აფხაზეთის ომის დროს მივეცი ვალდებულება რომ ისტორიისთვის შეენახა კადრები. კადრები, რომლებიც ყოველთვის ყველაფერს წვეთს პირდაპირი და ირიბი გაგებითაც. დიახ, კადრები, რომელიც ისტორიას რჩება და რომელიც ისტორიას ალაგებს სათავისოდ, ისე როგორც წესია. იმას ვამბობდი, რომ დათო კაცარავას ჯგუფთან ერთად გავემგზავრეთ ბორჯომის ხეობაში დაახლოებით საათნახევრის შემდეგ ჩავედით და პირველი ჩვენი ლოკაცია იყო სოფელი დაბა. არმისული წაღვერამდე მინც ნამყოფი ხართ ამ ხეობაში ყველას გეცოდინებათ ეს ორი სოფელი დაბა, წაღვერი, ცემი და ასე შემდეგ სანამ ბაგურიანამდე ავალ. ხანძრის ძირითადი კერა იყო ამ ლოკაციაზე სოფელ დაბასთან. აქვე იყო გაშლილი штаბი, სადაც ხელმძღვანელობა სამაშველო სამსახურის იყო დაბანაკებული და აქვე ვიყავით ჩვენ დაახლოებით 10-15 მოხალისე. და აი ეს ვიდეო ზუსტად ამ დროს გადავიღე. ეს იყო პირველი ვიდეო, როცა მოხალისეები ვიდექით და ველოდებოდით რას? ხოვნას დახმარებისთვის.
გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში და როგორც უკვე გითხარით, მაგერ მობილიზებულია მაშველთა კი არა და პრინცის მაშველებს ნაკლები არაფრით არ არის ეს ხალხი. მოხალისეების გადავარქო ბრიგადა, არმია დათოს აგერ ძალაერთობაშია, რა თქმა უნდა, დათოს თამადობით აქ არის და ეს ბრიგადა აგერ აქ არის ერთი დაახლოებით 20-25 კაცი მზად არის იმისთვის, რომ რა ვიცი, მერფენები ისე უმუშაობენ, შეესიონ აი ლოკაციას, სადაც უკვე ცეცხლი ხდება. ეს არ გვგავარ 25. ძალიან დიდი არმია მოხალისეების ეროვნულ სამხედრო რომელიც ჩვენ დაურეკავ და ვეთქვით, რომ ჩქინდებით აქ. კი, დავალებით კონკრეტულ მონაკვეთზე, ამას ჩვენ უთავს რა თქმა უნდა შტაბს, რომელიც კი მაშინ სიტუაციების შტაბს, რომელიც აქ არის განლაგებული, ჩვენ დაახლოებით 1 საათში ნახევარში მოეწყობება ის დავალება, ის კონკრეტული მონაკვეთები, სადაც ჩვენი დახმარება იქნება საჭირო, ის რაოდენობა ტექნიკური საშუალებების დახმარებაც, ის რაოდენობა ხალხის, რომელიც საჭირო იქნება კიდევ დამატებით და ტექნიკური საშუალებები, რაც ეხლავე შეგვიძლია როგორი თქვა, ო ბარი, ბარი, ოხი, წერაქვი, ნუ სამი სამუშაო დაგვიძლია აუცილებლად და პრინციპში თუ ვინმე არის ახლომახლო ბორჯომში ხაშოში ჩვენ ვიმყოფებით, ეხლა მოდი დავაფიქსიროთ და სოფელ დაბაში აგე ჩვენს უკან ჩანს ეს კერა და ეგერ დაგანახებთ, ეხა არის ის შტაბი, რომელზეც დათო საუბრობდა, მაშველების შტაბი და მოკლედ რავი ზატყოფნაში ვარ და საჭიროების შემთხვევაში ხაზზე ვარ, ტელეფონი მე მგონი არ დამიჯდება, აგერ კალგავკაცმა მათხოვა თავის დამტე და ნახოთ რა, მოკლედ ხაზზე ვარ რა. დიდი ხნის ლოდინის შემდეგ მე და ბესო კვარაცხელიამ გადავწყვიტეთ ჟურნალისტური მოვალეობა მაინც შეგესრულებინა იმ კონკრეტული მომენტისთვის, როცა ვერ ვასრულებით მოხალისის სტატუს მიკერებულ იმ მოვალეობას, რა მოვალეობის მოხდის მიზნითაც ჩვენ ჩავედით ბორჯომში მაშველების დასახმარებლად. თუმცა ისინიც კი მხოლოდ ვერტფრენის მუშაობის მოლოდინში იყვნენ და ელოდებოდნენ, როდის დაამუშავებდა ხანძრის კერებს ვერტფრენი. მოკლედ, მედაბეს რომ გადავწყვიტეთ საკუთარი ინიციატივით ორ ადამიანს გაგვეკეთებინა ის, რასაც ნებისმიერი ჟურნალისტი გააკეთებდა. ავსულიყავით იმ წერტილამდე, სადაც ცეცხლის კერები ახლოვდებოდა. ეს იყო სოფელ დაბაში შემოსასვლელთან, იქ გეცოდინებათ მარჯვენა მხარეს არის წყარო და იმ წყაროს მარცხნივ, გზიდან მარცხნივ პატარა მდინარე და მდინარის თავზე ფერდობი, პატარა მთა, რომლის თავზეც ჩვენ მოვეკეცით და საიდანაც კარგად ჩანდა ის ხანძრის კერა, რომელიც უახლოვდებოდა სოფელ დაბას და რომელიც ძალიან მალე ვრცელდებოდა. რეპორტაჟის აი ეს ორი სიუჟეტი სწორედ ამ დროსაა გადაღებული. ფერდობის თავზე მანამ სანამ ხანძარი გამძინვარდებოდა. 22 აგვისტო დღის საათები. აი ქარის რა მინდა განახოთ რამდენიმე სახლი, რომელთანაც ფაქტიურად სულადაც 100 მეტრშია ის ცეცხლის კერა, რომელიც ქვემოთ მოემართება. ეხა მე ვიმყოფები სოფელ დაბაში, რომელსაც ამუშავებს ვერტფრენების სამი ერთეული. ტერიტორიის დასამუშავებლად მიდის, აი დილის რომელიც საათი, დილის 7 საათიდან აი კერის ჩაქრობას აპირებენ, მაგრამ როგორც ჩანს, გართულდა ეს ყველაფერი, აი ერთი, აგერ მეორე ვერტფენი კიდე იქ და მოკლედ 4-5 ვერტფენი ინტენსიურად მუშაობს. და ყველაზე ცუდი რაც არის, აი ეს დასახლებულ პუნქტებს უახლოვდება უკვე ის ადგილი ხანძრის კერის და ის ყველაზე სასწრაფოდ ის არის ჩასაქრობი. აგერ გზაზე შემხვდა, ეს არის 2008 წელს რუსების მიერ მოწყობილი ეკოგენოციდის შედეგი, ჯერ კიდე აქ არის და აი ამ ტერიტორიაზე ზუსტად ის ხანძარი სამწუხაროდ, რომლის ლოკალიზება ჯერჯერობით ვერ ხერხდება და რომლის არ ვიცი ჩაქრობა როდის მოხდება, კაცმა არ იცის. როგორც უკვე გითხარით, ამოვიდით წერვალის თავზე, ამოვიპარეთ ამას, მინდა რომ უფრო ახლოდან განახოთ
ცეცხლის ის ახალი კერა, რომელიც აი ძალიან ცუდად ცელდება ამ ფერდობზე. ხა მე განახერხეთ რა ტერიტორიაზე ვარ. აი ეს არის სოფელ დაბისკენ მიმავალი ტრასა და აი არ ვიცი ჩანს თუ არა ცეცხლის ახალი კერა, კიდე ინტენსიური ცეცხლია. ისმის ვერფრენის ხმა და სავარაუდოდ აი ახალი კერისკენ მიემართება ეს ვერფრენს. ჯერჯერობით კიდევ ერთხელ გიმეორებ მოხალისეები, უსაქმოდ გავარ, არ გვიშვებენ პირდაპირი გაგებით და ისევ აი ამათ იმედზე ვართ ვერფრენების. და ესეც ახალი ინტენსიური კერა, რომელიც ჩემს უკან ჩანს. და როგორც ჩანს, აი სადაც ვერფრენი დაფრინავს, იქაც რაღაცა კერა გამოჩნდა. აი აქ განახებთ კადრში რა ადგილზე ვიმყოფები. აი გამოვედი სადამდე შევძელი და ვცდილობ რომ მაქსიმალურად ახლოს გაჩვენოთ ეს ტერიტორია. მაქსიმალურად მოვახლოვდით აი ამ ზონას, სადაც ცეცხლის ახალი კერა გაჩნდა და ალბათ გესმით კამერაში ხმა. ქარი, საშინელი ქარია, რაც აძლიერებს აი ამ ფერდობზე ამ ცეცხლის კერის გავრცელებას. ახლობით 300 მეტრზე ვარ ამოსული და აქ იგრძნობა კარგად ეს ქარის სიძლიერე. ქარის სიძლიერე იგრძნობა და მე განახებს ახლა ეს არის მანც საიდანაც ამოვედით ის ტერიტორია. ჩანს თითქოს და რა მარა არც ისე ხო. მოკლედ ეხა მე იმ ხანძრის კერას განახებთ და ალბათ ვიცით ხო ისინიც აჩნევენ ვერფრენებიდან. აი ესე ჩანს. აი ეს ტერიტორია ახალი კერა ხანძრის, რომელიც გავრცელების არეალია. ცეცხლი უკიდია, სამცხორო ჯერჯერობით ვერფრენები არ ჩანან. უბრალოდ არ ვიცი, ალბათ საწვავის შევსებაზე გავიდნენ. ეს არის სოფელ დაბასთან მისასვლელი გზა, თაი ჩემი მისასვლელი გზა. ძალიან მიუდგომელი ადგილია. არ ვიცი აქ ან მეხანძრეები ან მოხალისები როგორ უნდა ამოვიდნენ, მაგრამ ცუდად მისადგომი ადგილია და ერთადერთი რაც შეება ვერფრენის დახმარების იმედზე ვართ. სამის ნახევარია. ჯერჯერობით ჩემი ინფორმაციით თურქული ვერფრენები არ ჩამოსულან. და მოკლედ აი ეს სიტუაციაა რა. რა თქმა უნდა, ჩვენი ინტერესის სფეროში იყო ყველაფერი ის, რაც იქ ხდებოდა ფირზე აღმოჩნდა და გადაგვეღო. გადაგვეღო ყველაფერი დეტალებში, ახლო კადრით. და შიგნიდან, რადგან ნებისმიერი ჟურნალისტისთვის ეს ყველაზე მთავარია, იყო მოვლენების ეპიცენტრში. ჩვენ შევძელით გადაგვეღო ყველაფერი, ისი გადაღებაც იქ შეიძლებოდა. აღნიშნული გადაცემის მსვლელობის პერიოდში თქვენ ადგილზე ჩემს მიერ გადაღებულ რამდენიმე სიუჟეტს ნახავთ. სამწუხაროდ მე იქ არ მყოლია ოპერატორი და ამიტომ მიწევდა ოპერატორის ფუნქციის ჩემს თავზე აღება. თუნდაც სელფის დონეზე, თუნდაც ფოტოკამერის ხელში ჭერით, რადგან მე პროფესიონალური კამერა არ წამიღია. ასე იყო თუ ისე იყო, ისტორიას ვეცადე, რომ შემომენახა ის კადრები ისტორიისთვის, რაც რეალურად იქ ხდებოდა. გადაცემის სვლების პერიოდში მე განახებთ რამდენიმე ჩართვას, კიდევ რამდენიმე ჩართვას და მოგიყვებით იმის შესახებ, თუ რა ხდებოდა ბორჯომის ხეობაში სინამდვილეში. ამ კადრების გადაღების შემდეგ აღმოჩნდა, რომ ცეცხლის კერა დაბა წაღვერის მიდამოებში უერთდებოდა უკვე იმ ფერდობს და იმ ფერდობიდან იმ მინდორს, სადაც უკვე გზა იყო. გზა, რომელიც უკავშირდებოდა დაბასა და წაღვერს, სადაც ავტომობილები მოძრაობდნენ. ამ გზაზე მოახერხე და აი ამ ცირე ვიდეოს გადაღება შევძელი. რის შემდეგაც დაიწყო ყველაფერი. შემოვლაზე ხანა ახალი
კიდე პირდაპირი ღია ცეცხლის კერებია და ტრასასთან როგორც ხედავთ უკვე ძალიან ახლოს აქ ერჟენები თუ იმუშავებს თორე აქ ხედავთ ცნობის მოყვარეობის უდიდესი არმია. მოკლედ ცეცხლი უახლოვდება მთავარ მაგისტრალს, ეს ყველაზე დიდი ბაზაა ეხლა რაც აქ ჩანს. და რატომღაც ერთი ვეფრენი მუშაობს ჯერჯერობით. გაძლიერდა ცეცხლის კერა და სიმხურვალეც იგრძნობა უკვე აქ ტრასაზე. როგორც ატყობთ ამოდის აი რამდენიმე ღია ცეცხლის კერები აი აქ აი ეს განსაკუთრებით აი ეს მონაკვეთ მოკლედ როგორც 15 წუთის უკან მოგახსენეთ ცეცხლის კერები ჩამოვიდა ტრასამდე მდინარის პირას უკვე ის წეგან რაც გაჩვენეთ 15 წუთის წინ ჯარქვაში ლოკალურმა კერამ გადმოინაცვლა ქვევი სამაშველო სამსახური უკვე აგერ გზის პირზეა პოლიცია ცდილობს როდროების რეგულირებას საშუალებრივი აუზებ ბაკები მოიტანა და აგერ თქვენ კარში ხედავთ ეხანძრემა გაშალეს ჟვანგები და ცეცხლის კერებს ამუშავებენ დინარის პირას ეხა არ ვიცი რამდენად გამოცდება ცეცხლი მდინარეს მაგრამ ის ათ ისეთი ქარია რომ ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება ნაფერწკლების სახით გადმოიტანოს ამ ადგილზე ეს მდინარე ყოველ შემთხვევაში მეხანძრეები მუშაობენ 15 წუთი აკლია ჯერჯერობით დაპირებული თურქული ატონიან ფიფინები არ ჩანს ცეცხლქობები და ისევ ჩვენს ვერფენებს უწევთ აი ცეცხლების დამუშავება და ფაქტი ერთია რომ ვერ ასწრებენ იმიტომ რომ ინტენსიური ქარია და ქარი ხელს უწყობს აი ამ უბედურების მოკლედ განვითარებას რომელსაც თქვენ ისედაც ხედავთ კარში მოვლენები ელვის ისრაფით ვითარდებოდა ისე როგორც ცეცხლი მოიწევდა ფერდობიდან ქვევით დინარისკენ რომელიც იმ ცეცხლს ნამდვილად ვერ შეაჩერებდა რადგან უბრალოდ ამ დინარაზე 2008 წლის დროს რუსიო კომპანიების მიერ გადამწვარი ხის ნარჩენებიც კი იყო გადებული დინარეს ერთმანეთს ორივე ნაპირიდან ერთმანეთს გადახლართული ხეები იყო და შესაბამისად ცეცხლის გავრცელებას ხელს არაფერი უშლიდა მიუხედავად იმისა რომ ქარი თითქოს ჩამდგარი იყო მომენტისთვის მაგრამ მცირე ნაპერწკალიც კი საკმარისი იყო იქ ყველაფრის აალებისთვის ამიტომ იმ მოხალისეთა ჯგუფის შეკრება რომელიც იმ კონკრეტულ შემთხვევაში იქ იმ ადგილზე წყაროსთან მოხდნენ იყო ძალიან მნიშვნელოვანი სამწუხაროდ იქ არ იყვნენ ჯერ მაშველები იქ იყო მხოლოდ წყალმომარაგების კომპანიის რამდენიმე ცისტერნა წყლისავსე ცისტერნა რომელსაც ხოვეთ დახმარება რომელთან ერთადაც გავშალეთ ის ეგრეთ წოდებული შლანგები სახანძრო და რომლის საშუალებითაც ერთი სახანძრო მილით ჩვენ მოვახერხეთ კონკრეტული ობიექტის კონკრეტული კერების ლოკალიზებისთვის ბრძოლის დაწყება დიახ დაახლოებით 20-25 მოხალისე აი ეს ადამიანები რომლებსაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ არიან ის ადამიანები და ის ხალხი რომლებიც მაშველების გარეშე საკუთარი ხელით და საკუთარი ინიციატივით ცდილობდნენ ერთი სახანძრო მილის დახმარებით და წყლის ჭავლით გაეკეთებინათ ის რასაც აკეთებდნენ დიახ მე მათ შორის ვიყავ და მე მქონდა ვალდებულებაც და შესაძლებლობაც ეს ყველაფერი კადრებში ამესახა. ხალხურის ბევრმა ტროლმა, კუბერმა და ფეიკმა, ანუ ღორი სტილმა და ქეციანმა ძაღლმა, რომელიც მიზნისკენ მიმავალ გზაზე გზად შემოხვდება ხოლმე, ეს კადრები საკილიკოდ გაიხადა. რა უნდა და ჩუბინიძის სახეზე მურს და რატომ იყო მისი სახე დასვილი. შეიძლება ამაზე უბრალოდ გამღიმებოდა, რადგან მე თქვენსავით ზღვის პირას, სასტუმროებში, ან წყნეთში, ან თუნდაც პლეხანოზე, ან თუნდაც ვაკეში, სახლში, თბილად და აუზზე, სიგრძეში არ ვიჭექი. და შესაბამისად ვიყავ იქ, სადაც შეიძლება სახეზე ან მური, ან დამწრობა, ან რამე სხვა დაზიანება მიგეღო. დიახ, ეს კადრები გახდა საკილიკო.
მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც მე უკვე სახელი დავარქვი, ეს სულ ერთია. უბრალოდ კიდევ და კიდევ მინდა იცოდეს საზოგადოებამ. ეს ხალხი ძალიან საშიში ხალხია. ისინი არიან ქვეყნის თანამედროვე მოღალატე. სხვათა შორის, ამ კადრების გადაღების დროს და ამ ლოკაციაზე მუშაობის დროს მომეწოდეს ინფორმაცია, რომ საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციის პიარ სამსახურის უფროსი, თვორცლები ისნის რაიონის პოლიციის სამმართველოს უფროსის ლევან ჯღარკავას და ნინო ჯღარკავა ჩვენს შესახებ წერდა აი ასეთ რამეს, რომელიც ლადო ბედუკაძის საინფორმაციო სააგენტომ გაავრცელა. დიახ, საინფორმაციო სააგენტო. მე არ ვიცნობ ქალბატონინოს, არ ვიცნობდი, მაგრამ როგორც ყველასი არც მისი ტელეფონის გაგება გამჭირვებია, გადავურეთ ნინოს და ვკითხე, მართალი იყო თუ არა ის, რასაც ის ჩვენს შესახებ ამბობდა. ქალბატონო ნინო, ყველაფერი უარყო. პასუხი ლადო ბედუკაძის საინფორმაციო სააგენტოსთვის აღარ გეუბნებით ამ დამოკიდებულ. უბრალოდ თქვენ თავად გადაწყვეტილი არ არის მეწუბინძემ ხელი შეუშალა გვაბრალებს თუ ის ვინც უბრალოდ უარყოფს. მოგლეთ ჩვენი საქმის გაკეთება გავაგრძელეთ, ასე იყო თუ ისე იყო, მოიცალეთ სელფების გადაღებისთვისაც, მოიცალეთ იმისთვის, რომ ცეცხლთანაც გვეომა და სხვათა შორის მოიცალეთ იმისთვის და მოახერხეთ ისიც კი, რომ მცირე ინტოქსიკაცია მიმეღო. აი ეს კადრი, რომელიც ჩემმა საკუთარმა ძმამ ლევან ჩუბინიძემ გადაიღო, სოფელ დაბაში მაშველების შტაბთან არის გადაღებული. მე სამწუხაროდ სუნთქვის პრობლემა მაქვს და ამ სუნთქვის პრობლემამ თავი იჩინა ცეცხლთან ბრძოლის კონკრეტულ ეპიზოდში და გადავწყვიტე მიმემართა იმ ადამიანებისთვის, ვინც იქ სასტრაფო სამედიცინო სამსახურს წარმოადგენდა. მათ უბრალოდ ჯანგბადის მიირთხოვე, მათ რა თქმა უნდა თავის პროფესიულ მოვალებას შეასრულეს, მათი სახელი სამწუხაროდ არ ვიცი და აქედან მინდა გადაუხადო. ძალიან დიდი მადლობა იმ აღმოჩენილი დახმარებისთვის, რაც მათ გასწიეს. დიახ, ეს ასე იყო. მაგრამ მე ჩემი სუნთქვის პრობლემებით არ შემიქმნია პრობლემა არავისთვის და ჩვენ განვაგრძელებთ მუშაობა. აი ხა მოვაღწიეთ ცეცხლის კერასთან სამაშველო სამსახურის რამდენიმე კაციანი ეკიპაჟი ინტენსიურ რეჟიმში ებრძვის ცეცხლს და როგორც უკვე გითხარით აი ეს ლოკალური კელა რომელიც წეგან იყო ადგილზე ხევით ჩამოაღწია და სამაშველო სამსახურის ბრიგადა ცდილობს აი ესეთი ოპერატიულ რეჟიმში წარმოგიდგენთ პირდაპირ ეთერში რა ხდება ეს ცეცხლის სათბობის საშუალებები. გამაუში, გამაუში, გავიდა. ალი გამაუში, წყალი. აი ეს არის დაბის ტერიტორიასთან ახლოს. და იმდენად გამხმარი ბალახი და იმდენად დიდი საშიშროება რო ეს არის. მოიცვას ამ ყველაფერმა. ცოტა უფრო რაფაც არ ვიცი, ცოტა აგვიანებენ წის გამოშვებას როგორ ჩანს. მე ხა ტელეფონი მიზდება და ვეცდები რომ ოპერატიულ რეჟიმში ისევ ჩაგერთოთ. აი ეს სიტუაცია. რომელი ჩაიწო? გაიჭი. ბრიგადები ამუშავდნენ მოკლედ და აი ესე მოდიგოთ. ეხა მე ვეხმარები ამას გამოვთავ. ესე იგი, საშინელი ცეცხლი მძვინვარებს უკვე. აგერ უკვე შანსი არ არის ეხა აქ რამე საშუალებით რომ ეს ცეცხლი ჩაქრო გამორიცხულია. აქ თუ არ იმუშავა ბრიგადებმა არ გამოვა ესე ცეცხლი ძალიან ბევრი კერაა, რომელიც უკვე უერთდება მთიდან ჩამოსულ ცეცხლს და ამის დამუშავება უკვე საშინელი არერია უკვე всё სამწუხაროდ იქ სადაც ახლა მე ვიმყოფები ცოტა ხანში ფერფლად ქცეული ტყე იქნება ადამიანის ტიქის წინააღმდეგ ასე საქტო სერიოზული დახმარება წამოვიდა გამორიცხულია რომ უკვე ჩვენ გამეშევსოთ აი ეს კერა რომელიც თითქოს ჩავაქრეთ, მაგრამ არ არსებობს აიხაც
ვიჭერი მუშაობენ. აი ჩემი ძმა. დედარი და ძალიან ცუდი დრომარეობა. ძალიან ცუდი დრომარეობა. ამას მარტო ჩვენ ვერაფერს გავაკეთებთ. უნდა დაგვეხმაროთ. ესე იგი მე პერიოდულად ჩაგერთვებით ხოლმე. თორე ძალიან მიჭის სუნთქვა და ურაზგო. ძალიან მიჭირს სუნთქვა და ვერ იმასშვები ხოლმე დიდხანს. პერიოდულად ჩაგერთობით ინფორმაციას მოგაზვით. მიმდინარეობს თითეული ხისთვის და ცოცხალი ბუჩქისთვის ბრძოლა. ეხლა ჩვენი ამოცანა აი ამ გზას არ გადმოცდეს ეს ცეცხლი, რომელსაც ვერტფენი და ჩვენ ერთად ვაკავებთ რა. და ამოცანა მდგომარეობს ამაში, რომ თითეული ხე, რომელიც ჯერ კიდე ცოცხალია, გადარჩეს და ჯერჯერობით ამოცანას ვასრულებთ. აი ესეთი დავალება დაუსახეთ საკუთარ თავს. წავედი ახლა მე ისე ჩავდექი ჩაჭში. აი მასშტაბებზე გელაპარაკებოდით. აი ეს მასშტაბები, სადაც ახლა თვითფრინავი მუშაობს. მე ვეცდები აქ მალე გადავიღო, რომ წყლის ნაკადის ქვეშ არ მოყვეთ. მოუყვეთ. ლევანი მოკლეთ ესე იგი. აი მასშტაბებია, წადი უკანა გზა. ო მოკლეთ. გამოდი ის ჩამოასხავს ახლა წყალს ამ ვერფრენის ხმა თუ გესმით. კალი აქეთ გამოდი დროზე. ბიჭო. ესე იგი მეგობრებო, აი ეს ადგილი კიდევ ერთხელ. ეხლა რკალში არა ხო, მე მგონი ჩავიხერგებით აქ და აი ხმე მე უბრალოდ მინდა რომ ვაჩვენო საზ გუბადო ებას. აი ესე იგი უერთდება აგე. უკვე მთა შეუერთ და თის გამოდი, კალს მოაქცევს, მოდი, всё. ესე იგი, აგერ მოდი, რასაც გეუბნეოდით, მოკლედ რა ის რისი გვეშინო და და თიდან ჩამოვალი ცეცხლი შეუერთ და უკვე გზამდე გაჩენილ ხანძარს და ფაქტიურად ეხა არ ვიცი გესმით თუ არა ვერტფენის ხმა. რეალურად აი სამწუხაროდ მოხდა ის, რაც მოხდა რა. აი ეს პატარ-პატარა ძალიან საშიში კერები. აი ეს კერები, რომელიც ნახე სად არის გაჩენილი, პირველი მტერი ამ ყველაფრის. აი ვერტფრენი მუშაობს ახლა. იმედი არ ჩვენ არ დაგვასხავს. ო ვიცი. მოიცეთ ეს ვერტფრენს გადავიღებ და ესე იგი ძალიან ცუდ რეჟიმში უწევს აი ვერტფრენს მუშაობა. წყალს სწორი მიმართულებით ასხავს. კარგია, სწორად მუშაობს ვერტფრენი. მაგრამ როგორც ჩანს არ ყოფნის რა, არ ყოფნის ტერიტორია სერიოზული პრობლემის ქვეშ არის. მე შევეცდები ახლა შევიდე. აი ნუ აი ისეთი ბალახია რომ აქ ნახეთ. ნახეთ რა, აი ამას ვერაფერი ვერ გააჩერებს, არ არსებობს. მე შევეცდები შევიდე ეპიცენტრში. ლევანი წამოყევი ერთი წამო. ფერფლის. აი ხა მივად იმ თირზირას სადაც მე მინდა ნახოთ მასშტაბები, მინდა უბრალოდ რომ ნახოთ ამ ყველაფრის და ვეცდები გზა არ ჩავიკეტო უკან გამოსასვლელ. ამ ბიჭებმა და ამ გოგონებმა უკვე სატრაბახო მომავალი შეიქმნეს და მე ვამაყობ იმ ადამიანებით, რომლებსაც აქვთ ის ბექგრაუნდი და ის აწმყო, რომელიც მათ ამაყად ტრაბახის საშუალებას აძლევს. ჩვენი ქვეყანა არ არის ის ქვეყანა, სადაც მადლობას ხშირად გადაგიხდიან. აქ პირიქით, უფრო ხშირად დაგცინებენ, უფრო ხშირად ქილიქს გამოიწვევს შენი საქციელი, ვიდრე მადლობას გადაგიხდიან. სხვაშორის ამ მადლობის მქმელთა შორის უამრავი ადამიანი იყო. რა თქმა უნდა, გაცილებით კუბ ხარისხში ახემატებოდა იმ ადამიანების რაოდენობას, ვინც მოიცალა და ამ დღეებში აი აქედან კლავიატორიდან გვეომებოდა. გაცილებით ბევრი იყო იმ ადამიანთა რიცხვი, სია და სახელი და გვარები, ვინც ყველანაირად გვერდში დამიდგა. უდიდესი მადლობა მინდა გადაუხადო ქართველ ემიგრანტებს, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს, რაც შეეძლო, რომ იქიდან გავემხნევებინეთ, დაგხმარებოდნენ და რაც შეეძლოთ, ის თბილი სიტყვები გამოეგზავნოთ. ასეთ მომენტში დამინჯერეთ, ვინც არ მოხვედრიხართ, ვერ მიხვდებით, რამდენს ნიშნავს ადამიანის მადლობა. ეს არის სტიმული, რომ სხვას მისცე მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა ასწიოს ერთი ადგილი და ჩამოვიდეს, დადგეს შენს გვერდით. ეს სიტყვები დათო კაცარაოს ეკუთვნის, რომელიც ერთმა პატარა, ძალიან პატარა მომავალმა
საქართველოს სამარცხვინო ადამიანმა გააკეთა. მან დატროლა დათო კაცარავა დაურეკა და რაღაც უაზრობები ესაუბრა. გახსოვთ თქვენ ეს ვიდეო გემახსოვრობათ მე უბრალოდ ჩემ გადაცემაში მსგავსი ტიპის ღორის სტილებს აღარ დავაპიარებ და შესაბამისად უბრალოდ რჩევას მივცა. დაუჯერეთ უფროსებს. თქვენი ვირტუალური სამყარო არ არის მუდმივი. ვირტუალური სამყარო იმ რეალობასთან არის დაკავშირებული, რომლის ქუჩებშიც თქვენ დადიხართ. რომლის კინოთეატრებშიც თქვენ ფილმებს უყურებთ. რომლის სასწავლებლებშიც თქვენ სწავლობთ. რომლის აუდიტორიაშიც თქვენ დადიხართ. რომლის ბარებშიც თქვენ ერთობით. რომლის დარბაზებშიც თქვენ ცეკვავთ, სადაც უკრავთ. სადაც მარიხუანას ეწევით. სადაც ნარკოტიკებს იკეთებთ. სადაც ბიოს ლაპავთ და სადაც უბრალოდ იხოცებით. დიახ, ჩვენი ვალია თავიდანვე ვეცადოთ რომ გადაგარჩინოთ. ჩემი ეს მოწოდება თქვენი გადარჩენის საქმეს ემსახურება. დიახ, თქვენი ახალგაზრდების, რომლებსაც სამწუხაროდ მხოლოდ კომპიუტერთან კლავიატურაზე კაკუნით შეუძლია ადამიანს შეურაცხყოფა მიაყენოს. ამას წინათ ერთი ძალიან ცნობილი ტელევიზიის, ძალიან ცნობილი და პოპულარული ჟურნალისტი მამაკაცი მეუბნეოდა. რად გინდათ ბრძოლა იმისთვის, რაც თქვენ არ გავალდებულებთ, რომ გააკეთოთ იმ ადამიანისთვის? რატომ ცდილობთ გადაარჩინოთ ის ადამიანი? მან თავისი არჩევანი გააკეთა. გამეღიმა. მე ამ მამაკაცის სახელს და გვარს არ გეტყვით. დღეს ის მოქმედი ჟურნალისტია, ერთ-ერთი ტელევიზიის ერთ-ერთი ცნობადი სახე, წამყვანი. და სწორედ აქ დავფიქრდი, სად იწყება იმ ადამიანის უფლებების შეზღუდვა და სად მთავრდება ჩვენი დანარჩენი ქვეყნის, საქართველოს დანარჩენი შვილების უფლებების შეზღუდვა. დანარჩენი თქვენ გასაჯეთ, გვაქვს თუ არა ჩვენ ვალდებულება ნებისმიერ შეგნებულ ქართველს, მსგავსი ტიპის უინტელექტო, თუმცა ხშირად ნაკითხი ქუბერების, ფეიკების, ტროლების, ანუ ჩაულებრივი გიქორების ჭკუის რიგებისა, მხოლოდ რეალურ სამყაროში. დიახ, გვაქვს. მე ყოველ შემთხვევაში ჩემ თავს ამის უფლებას ვაძლევ, რადგან მათ ჩემ გადაცემაშიც ძალიან დიდ დროს უთმობ, მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი საზოგადოების დაღუპვას ემსახურებიან, ცნობიერების დაღუპვას. საბოლოო ჯამში ჯერჯერობით ისე გამოვიდა, რომ თითოეული მათგანი თავის მტერი აღმოჩნდა. ზოგი ციხეში, ზოგი მარადილ სასუფეველში და ზოგიც საზოგადოებისგან საბოლოოდ მოწყვეტილი. ეს არის ბოლო იმ ადამიანებისა, ვინც რეალურ სამყაროში არ დაბრუნდება. ამიტომ წუხარ და ამიტომ მინდა იდგეთ იმ მოხალისეთა გვერდით, რომლებსაც ჩვენ წარმოადგენთ. ნებისმიერ სიტუაციაში ეს იქნება 13 ივნისის წყალდიდობის ტრაგედია, ეს იქნება აგვისტოს ბორჯომის ცეცხლის ტრაგედია, თუ მომავალი ტრაგედიები, რომელიც ჩვენს ქვეყანას ელის. უბრალოდ მოდით და დადექით ჩვენს გვერდში. უბრალოდ იყავით იქ, სადაც ჩვენ ვართ. გააკეთეთ რამე. სახელმწიფოს ნუ უყურებთ. ჩვენ არავისთვის, არც ერთ მოხალისეს, არც ერთი სამაშველო სამსახურისთვის ხელი არ შეგვიშლია. პირიქით, ჩვენ მათ ვეხმარებით. მე მინდა განახოთ ვიდეო, რომელმაც რამდენიმე დღის განმავლობაში 300,000 ნახვა დააგროვა და რომლებმაც დაახლოებით 6,000 გაზიარება მოიპოვა. ვიდეო, რომელიც მე მეორე დღეს სიუჟეტის სახით ბორჯომის ხეობაშივე გადავიღე 23 აგვისტოს და რომელმაც სულით ხორცამდე შემძა. ამიტომ მე დამწვარი მიწა დავარქვი. ნახეთ ეს ვიდეო და შემდეგ დაგიბრუნდებით გადაცემაში ორმაგის სახე, რომელიც მცდელობაა იმისა, რომ კიდევ ერთხელ მიგახვედროთ. ადამიანებო, დაბრუნდით რეალურ სამყაროში. ადამიანებო, იყავით რეალურები. დიახ, ეს გადაგარჩეთ. საღამო მშვიდობისა კი არა, შუადღე მშვიდობისა ალბათ უკვე, მეგობრებო.
დღეს 23 აგვისტოა. ეხლა ჩვენ ამ წუთში ვიმყოფებით სოფელ დაბას ტერიტორიაზე. რა შედარება წუხანდელ ჯოჯოხეთურ ღამესთან შედარებით, გაცილებით უკეთესად არის სიტუაცია, მაგრამ ეხლა დაბის ზემოდამთებზე ახალი კერები გაჩნდა ცეცხლით. ეხლა არ ჩანს ამ მთის ძირში, ჩვენ ამ მთას შემოვლით და იქიდან ვეცდებით განახოთ ეს კერა, სადაც აღმოცენდა. ეხლა ზევით ბიჭები არიან ასული, აქვე არიან შინაგან სამინისტროს ბიჭები, ფერფლი მოდის, არ ვიცი ხედავთ თუ არა, იგზნობა მთის ძირიდან შემოვლით და იქიდან განახევთ ოპერატიულად რა სიტუაციაა და ვიდეოს რა თქმა უნდა აუცილებლად ავტვირთ. ეხლა ჩვენ აუკვევით აი ამ ბილიკს, ბილიკი კი არა, წყაროს ტერიტორიას და მივაკითხავთ იმ მაშველ რაზმებს, რომლებიც აი მთის იქით ამ მხარეს არიან მობილიზებული, სადაც ცეცხლის კერა. აი ესე შემოვლით და გაცნობებთ უახლოეს ამას. კარგად არის სიტუაცია, ხანდერთან შედარებით აღარ არის საუბარი, მაგრამ ეს დამშვიდობის საშუალებას არ აძლევს არავის რა. ხუთ საკლია 10 წუთი. თას მოვეკეცი თაგე თავზე და აქედან კარგად ჩანს 9 წლის წინანდელი რუსული ოკუპაციის, ეკოოკუპაციის შედეგები და აი ხეს დაგანახებთ ეხა. აი ეს ხე არ ვიცი მე სიმბოლოდ მიმაჩნია იმ რუსული ოკუპაციისა, ეულად მდგომი აი ამ ხელა ფერდობზე, სადაც ეხა ჩვენ მაქსიმალურად აგერ 4 ადამიანი ვართ. ცდილობთ რა ვიცი რაღაც გაკეთებას, მაგრამ არ არის ადვილი. ადვილი კი არა, რთული არა. ძალიან რთული. მიწას კი აღარ არის უკვე, ნახეთ. გამომწვარია მთელი მიწა უკვე. აი შეხედეთ. მოდა საქმე ალბათ ისევ თითეული ხის გადარჩენაში. არ ვიცი, ქარია, ქარი. ნახოთ კიდე გაგაგებინებთ ახალ ამბებს რა. ულაღაც 5 საათია. პატარა კადრი მინდა განახოთ რა. აი არ ვიცი რამდენად ჩანს, შეიძლება კონტრაჟორია და კარგად არ ჩანს, მაგრამ აი ეს ხე მეგობრებო რა. ეს ხე და მკვდარი მიწა. სატირალია რა. დამიჯერთ აი ამის შემხედვარ ვიღაცა რო მე რაღაცას გეტყვის კიდე და რაღაცას დაგიწერ და სახალხო შეურაცხყოფას რომ მიაყენე და რატომ მომაყენე შეურაცხყოფა. კი მარა ეს არ არის თქვენი მიწა. მიწა აღარ არის, ამას შეხედეთ. ამას მიწა აღარ შეო, ეს არის ფერფლია უკვე რა მორჩა. ამას თქვენ მიწა დაიწვა. მიწა დაიწვა და ნახე ხებზე აღარ ლაპარაკო. და თქვენ კიდე ამბობთ რა ხდება და მაშველები მიხედავენ და სახელმწიფო მი რას უყურებთ სახელმწიფოს, ვისაც რა შეგიძლიათ ის გააკეთეთ. აი სანამ ეს მიწა სახში არ მოგივა და ესე მკვდრად არ იქცევა ფერფლად როგორც არის ხა მიწა, ამდე არ ფსარ გააკეთეთ ხო? არ ვიცი მე რა უნდა ქნათ, მაგრამ ჩვენ აი ვისაც რა შეგვიძლია იმას ვაკეთებ. შეეშვით, ძალიან გთხოვთ ამ კუბერობას, ტროლობას და ფეიკობას გთხოვთ. და მადლობა ყველა იმ ადამიანს, კეთილი სიტყვის და ტკბილი ხარდაჭერისთვის, რომელსაც თქვენ იყენ, ჩვენ დამიუშვებთ. ჩემი მოწამვლით მე არავინ შემიწუხებია ვიღაცამ დაწერა, არც არავის არ შევაწუხე. და სუნთქვის პრობლემა მაქვს, მაგრამ მაინც ვეცდები რომ აქვიყო. ეს ჩემი პრობლემაა, მე თუ ხმამაღლა და აგრესიულად საუბრობ რაღაცას და არა თქვენი. აღარაფერი აღარ იჭერს ამ ხეს და სიმძიმე ამ ხის გადატეხვას და აი ამ ჯოჯოხეთში ყოფნას. უბრალოდ ძალიან გთხოვთ. თუ არაფერს არ აკეთებთ, ან ვერაფერს ვერ აკეთებთ, მე და ჩემნაირებს მაინც მოაკრიტიკებთ რა. გთხოვთ. მოკლედ ესე იგი აქ ესეთ სიტუაცია, ეხლა თქვენ თვალწინ ვა. აი ესეთი რაღაცეებიც ხდება. ხო და ნუ აი ხე მოკლედ ისე იწვის ყველაფერი და ისე ნადგურდება აქ ყველაფერი, რომ ზედმეტად საშიში ცხდება. ეხლა თქვენი თვალით ნახეთ კადრებში, აგერ ზევით ამოვდივარ. კიდევ მინდა რომ მაქსიმალურად განახოთ ამ სიმძაფრე ამ ყველაფრის, მაგრამ ნუ აი ესეთი რაღაცა არაფერი არ არის. ეხლა ეს თავარია რომ ოვერიდოთ და ყურადღებით ვიყოთ. ჩვენ კი ვართ მოხალისეები, მაგრამ მოხალისეებმაც რაღაც რაღაცეები ვიცით სად როგორ უნდა მოიქცეთ. აკომლიანება ისევ ბევრია და გაშველება. მომდენო ჩართვამდე მეგობრებო ამბებს კიდე მოგაწვით რა. ვისაუბრე ყველაფერზე, ვისაუბრე იმ ადამიანებზე, ვინც
ჩირკად მოეწყო მსგავსი გმირების შეფასებას. ვისაუბრე იმ ადამიანებზე, ვინც მადლობა გადაიხადა, ვისაუბრე იმ ადამიანებზე, ვინც შეძლო რაღაცის გაკეთება, მაგრამ არ მისაუბრია იმ ფაქტზე, რაც რეალურად მოხდა. რა იყო ეს დივერსია თუ შემთხვევითი მოვლენა? მე ჩავლებროთ ერთ პიროვნებას, საქართველოს ერთ მოქალაქეს, ბესო ჩუბინიძეს. არ მჯერა, რომ ეს იყო შემთხვევითი მოვლენა. არ მჯერა, რომ ქვეყნის ტერიტორიის, სამწუხაროდ, დარჩენილი ტერიტორიის იმ ნაწილზე ერთდროულად ერთმანეთის მიყოლებით 23 სხვადასხვა ადგილზე ცეცხლის ლოკალური კერები ჩნდებოდა. მე ამის არ მჯერა. რადგან ერთი გახმაურებული შემთხვევა, როცა ჩვენ 23 აგვისტოს ნახევარდღეისთვის თის ფერდობზე ვერცხლების მიერ დამუშავებული ადგილის რაღაც კონკრეტულ მონაკვეთში, სადაც ჩვენ პატარ-პატარა ცეცხლის კერებს ვაქრობდით, აღმოვაჩინეთ ბოთლის ნამსხვრევები. დიახ, ეს ძალიან გავდა მოლოტოვის კოქტეილს. დიახ, ამან გამიჩინა, განცდა, რომ იქ, სადაც ეს ბოთლის ნამსხვრევები ვიპოვე, არც საკეიფო ადგილია, არც ტურისტები ავიდოდნენ, იმიტომ რომ ის ძალიან, ძალიან მიუდგომელი ადგილია იმისთვის, რომ ადამიანმა მოირხინოს და იქეიფოს. ეს ბოთლი იქ საეჭოდ იყო ხეზე მიმსხროული. რა თქმა უნდა, ჩემი პროფესიული მოვალეობა არც აქ დამვიწყინე, ბოთლის აღმოჩენის შემდეგ აი ეს კადრები გადავიღე, გავაკეთე დოკუმენტური მასალა, მოვკიდეთ ბოთლის დამსხროებს ხელი და ის რა თქმა უნდა სამართლად დამცავებს ჩაობარეთ. როგორც წესი, საქმე აღიძრა და ის ძიებაშია. უკვე რამდენჯერმე მოხდა დაკითხვა ჩვენი მოხალისეების, განხილვა ამ ფოტოსურათების, ნახოთ რა სიტყვის გამოძიება, იმიტომ რომ იყო რამდენიმე მსგავსი შემთხვევა, კასრების აღმოჩენის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ფაქტი, რომელიც ჩვენ ფერდობის თავზე სრულიად მიუვალ ადგილზე, არასაკეიფო ადგილზე აღმოვაჩინეთ, ეჭვის საფუძველს ბადებს. და ნახოთ რა სიტყვის გამოძიება. ყოველ შემთხვევაში ის დაწებულია. მოკლედ ამ წუთში ვიმყოფები ცემის გადასახვევთან, კურორტი ცემი მოგეხსენებათ. აიქედან კარგად ჩანს ის ტერიტორია, რა ტერიტორიის დამუშავებაც მიმდინარეობს ამ წუთში. და როგორც უკვე წინა ჩართვაში გითხარით, ვერტფრენები ინტენსიურ რეჟიმში მუშაობენ. ფაქტიურად ამ ეტაპისთვის რაც ჩანს კადრში, შედეგს თითქოს ხედავთ, იმიტომ რომ ცეცხლის რაღაც ლოკალური კერები მაინცდამაინც არ ჩანს. ეს დაკვამლიანება გამოწეულია იმით, რომ ვერტფრენი ამუშავებს იმ კონკრეტულ კვადრატებს ცეცხლის არეალში და ფიქრობ, რომ ასეთ რეჟიმში ვერტფრენების მუშაობის გაგრძელების შემთხვევაში ცეცხლის ყველა კერა ლოკალიზებული იქნება და შესაბამისად ეს დაკვამლიანების ზონები შემდეგ მოხალისეთა და ჯარის ნაწილების და მაშველების შესვლის შემდეგ წესით, რა ვიცი, ყველა ლოგიკის მიხედვით უნდა საბოლოოდ ჩაქრეს. ჯერჯერობით კვლავ მიმდინარეობს, როგორც ხედავთ კადრში, ვერტფრენების მუშაობა და ალბათ მალე დაამთავრებენ ისინი თავენს ამუშავებს. გადაცემის დასასრულისკენ მინდა გითხრათ, რას ნიშნავს ჩემთვის პროფესიული მოვალეობის შესრულება? ვალდებულებას თუ სურვილს? სურვილს და მოქალაქეობრივ ვალდებულებას. რადგან მე სამწუხაროდ არცეთი ტელევიზიის, არცეთი საინფორმაციო სააგენტოს, გაზეთის ჟურნალისტ თუ რადიოს ჟურნალისტი არ ვარ. ანუ მე არ ვიღებ ხელფასს, მე არ მაფინანსებს არავინ, მე არ მიხდის სახელმწიფო ფულს არაფერში. მე მოქვს მოქალაქეობრივი ვალდებულება, რომელიც ალბათ ვთვლი რომ სამაყოა. და ეს ვალდებულება მე მაქვს ბავშვობიდან. მაშინ როცა გადაცემის თავში ვახსენე პირველი ქართული დამოუკიდებელი ხელნაწერი ჟურნალი 98 წელს, 1998 წელს ჟურნალი ილია გავავრცელე. მაშინ როცა 93 წელს რუსთავის ბატალიონის ბიჭებთან ერთად აფხაზეთის ომში კამერა და ავტომატი ხელში მეჭირა. ანუ ეს არის მოქალაქეობრივი ვალდებულება, როცა შენი საკუთარი სურვილით აკეთებ იმას, რაც იცი და დარწმუნებული ხარ, რომ მართალია. მე მინდა, რომ საზოგადოებას მოუწოდო ერთი რამისკენ. ეს გადაცემა შესაძლოა
ვიღაცამ პოპულისტურად ჩათაროს, ვიღაცამ თვითპიარად. ესეც დაგვაბრალეს. მე პირადად ესეც დამაბრალეს თუნდაც 13 ივნისის ტრაგედიის მუშაობის დროს მზიურში, მოხალისეების არმიასთან ერთად, რომელიც მე მაშინ წავიყვანე. თუნდაც ახლა ბორჯომის ტრაგედიის დროს, ცეცხლის ხანძრის კერების ჩაქრობის დროს და სხვათა შორის, მე უდიდესი მადლობა მინდა გადაუხადო ხობის სამაშველო სამსახურის იმ ბიჭებს, რომლებიც რეალურად ყველაზე საშინელი კერის ჩაქრობაში ერთი სახანძრო მანქანით დაგვეხმარნენ. ეს იყო 22 აგვისტოს, უკვე საღამოს, დაახლოებით 7-8 საათისკენ, როცა ოხალისებმა რაღაც კონკრეტული მონაკვეთი გავწმინდეთ, დავამუშავეთ, შესაძლებლობის ფარგლებში ყველა კერა გავაკრეთ და როცა უცებ თიდან მომავალმა ცეცხლმა კვლავ დაიწყო ჩამოსვლა ფერდობისკენ. ამ ადგილებში, რომელსაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ, მანქანა, ის სამხიდიანი მანქანა, რომელიც ხობებმა მეხანძრებმა შემოაყენეს, ერთადერთი საშუალება იყო იმ კერის ჩასაკრობად. კერის, რომელიც პირდაპირ გადმოდიოდა დაბა წაღვერის შემაერთებელ ავტომაგისტრალზე. აქ იყო ეს 4 მეხანძრე და დაახლოებით 7-8 მოხალისე ჩემი ჩათვლით. დიახ, მე პირველად მოვკიდე სახანძრო შლანგს ხელი, პირველად განვიცადე რას ნიშნავს იმ ჭავლის კონკრეტული მიმართულებით მიშორა და პირველად ვიგზენი თავი მეხანძრედ. ეს დამიჯერეთ საშინელებაა, როცა ცეცხლის უზარმაზარი კერის წინ გახარ. წინ არა, შიგნით ცეცხლში. გეწვის ფეხები და ცდილობ გადაარჩინო ხეები. ცდილობ გადაარჩინო ტყე, რომელსაც შეუძლია გაანადგუროს ის, რაც შენს უკან არის. ადამიანები, სოფელი, გზა და განადგუროს ყველაფერი, რისი დაცვის გულისთვისაც შენ მთელი ცხოვრება იბრძოდი. ამ განცდას ვერასოდეს ვერავინ ვერ გაიგებთ რა არის, თუ არ მოხვდებით იქ ადგილზე. მე არ ვისურვებდი, რომ მსგავსი სახანძრო მილით და შლანგით მოხვედრილიყავით იმ ცეცხლის ფერდობზე, სადაც ჩვენ ვიყავით და სხვათა შორის სადაც ხდებოდა ის, რასაც მომავალი გმირობას არკვევს. დიახ, ეს ბიჭები გმირები არიან. დიახ, ეს მოხალისეები გმირები არიან. გმირები, რომლებაც მოქალაქეობრივი ვალდებულება გამოხატეს საკუთარი სამშობლოს და ქვეყნის მიმართ. დიახ, ეს ხალხი გმირები არიან. და მე შევძელი მათი სახეების და მათი მოქმედების ისტორიისთვის დატოვება. დოკუმენტალის, აი ეს არის ჩემი პროფესია. ვაკეთო ის, რაც მომავალში ყველაფერს თავის სახელს დააქნევს. მე მადლობა უნდა გადაუხადო თითეულ მათგანს. მადლობა უნდა გადაუხადო იმ პატარა 12-10 წლის ბიჭუნებსაც, რომლებსაც ჩვენთვის დაბა ბორჯომიდან საკვები ამოქონდათ, წყალი ამოქონდათ. მე მადლობა მინდა გადაუხადო დათო კაცარავას, მის აქტივისტებს, მოხალისეებს, იმ ადამიანებს, ვინც ჩემს გვერდით იდგნენ. მე მადლობა მინდა გადაუხადო ბესო კვარაცხელიას. მე მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს ძმას ლევან ჩუბინიძეს, რომელიც პირველივე დაძახილის შემდეგ იყო იქ ჩემს გვერდით და აკეთებდა იმას, რასაც თითეული მოხალისე. მე მადლობა მინდა გადაუხადო ყველას, ვინც იქ ერთი ხის გადარჩენა მაინც შეძლო. ეს ადამიანები გმირები არიან. გმირები, რომელთა სახეები და რომელთა სახელები ამ გადაცემის ფორმატში დარჩება. მე შევასრულე ჩემი მისია. და ფინალი. ფინალი, რომლის მოფიქრებაც ძალიან რთულია ჩემთვის. იქ, სადაც ჩემ ქვეყანას დაჭირდება, მე ყოველთვის იქ ვიქნები. ჩემს შვილთან, ჩემს ძმასთან და ჩემს ოჯახის სხვა წევრებთან ერთად. გთხოვთ, თქვენც გამოდით თქვენი ვირტუალური სამყაროდან და შეძელით ის, რისთვისაც მადლობას გადაგიხდიან. ნუ გეუხერხულებათ მადლობის მიღება. ხშირად გადაუხადეთ ადამიანებს მადლობა. თუნდაც გეგონოთ პოპულისტობა, თუნდაც გეგონოთ პიარშიკობა. გააკეთეთ საქმე. გადაარჩინეთ ერთი ხე მაინც. ერთი ადამიანი მაინც. ეძახონ პოპულისტი, ეძახონ პიარშიკი.
რაც გინდათ ის გეძახოთ. თავარია გააკეთეთ საქმე, მაგრამ არასოდეს არ დაისვათ მსგავსი სახელის და გვარის ღორის ტილები ფეხზე, თორემ ისინი თავზე აცოცებას მოინდომებენ. დამიჯერეთ, ღორის ტილი ფეხზევე უნდა გაანადგურო. მე ბესო ჩუბინიძე ვარ, ჟურნალისტი. ეს გადაცემა ორმაგი სახე. მომავალ შეხვედრამდე.